გამარჯობათ, მე ვარ ნათია გვარი შარაშენიძე. ამჟამად ცხოვრობ ბათუმში. ფორუმებში ვღებულობთ მონაწილეობას თარჯიმნის დახმარებით, თარჯიმან ინფორმაციას გვაწვდის და ვუთანხმდებით დროზე. ამ დროს მოვდივართ დასაქმების ფორუმში, საიდანაც მოვხვდი აჭარაჯგუფში და დავსაქმდი ამჟამად. ხუთი სმენის არ მქონე ვარ დასაქმებული. Ძალიან მომწონს პირველ რიგში გარემო, სასიამოვნო ხედით, ეს ყველაფერი ძალიან მიმზიდველი და ლამაზია. Და ჩემთვის პირველ რიგში ეს იყო თანამშრომლებთან ურთიერთობა. Უკვე სამი თვეა ვმუშაობ და ძალიან სასიამოვნო გარემოა და მიმძიმს აქედან წასვლა. Ამ მიმართულებით სიმართლე რომ გითხრათ, არ მქონდა გამოცდილება სამუშაო გამოცდილებას, რაც შეეხება სამშენებლო კომპანიებში მუშაობდი ძირითადად. Რა თქმა უნდა, იგივე პოზიციაზე თუკი ექნება სურვილი რომ ამიყვანონ. Რა თქმა უნდა, დავსაქმდები ამ კუთხით. Პროექტი ისწავლე დასაქმებისთვის ხორციელდება ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით. ეს არის სამწლიანი პროექტი, რომელიც მიზნად ისახავს ერთის მხრივ შრომის ბაზარზე სამუშაოს მაძიებელთა მხარდაჭერას, მთელი სიცოცხლის მანძილზე კარიერის ორიენტაციის და ზოგადად საგანმანათლებლო შესაძლებლობების ხელმისაწვდომობის კუთხით და მეორეს მხრივ პროექტი ითვალისწინებს კერძო საჯარო პარტნიორობის გაძლიერებას, რათა ტურიზმისა და საზღვაო სექტორში ხელი შეეწყოს ახალი პროფესიული პროგრამების შექმნას და მათ პრაქტიკაში განხორციელებას. Პროექტის სამიზნე ჯგუფს წარმოადგენენ მოწყვლადი ჯგუფების წარმომადგენლები, ძირითადად ის ადამიანები, ვისთვისაც გართულებულია დღეს შრომის ღია ბაზარზე დასაქმების შესაძლებლობები. აჭარაში, როგორც კი მოგვეცა შესაძლებლობა ჩვენ აი პანდემიის გამო ეს მასშტაბური ღონისძიებების ორგანიზებისა, მაშინვე ვისარგებლეთ შესაძლებლობი და მოვაწყოთ საკმაოდ საინტერესო და საკმაოდ მასშტაბური ღონისძიება ფორუმის სახით. Ეს ღონისძიება 65-ზე მეტ დასაქმებელს აძლევდა შესაძლებლობას, რომ წარედგინა ვაკანსიები და რაოდენობრივად 1000-ზე მეტი ვაკანსია იყო წარმოდგენილი ღონისძიებაზე და ასევე 500-მდე სამუშაოს მაძიებელს მიეცა შესაძლებლობა გაევლო ჯერ წინასწარი რეგისტრაცია და შემდეგ უშუალოდ გამოცხადებულიყო ფორუმის ღონისძიებაზე. დასაქმების სააგენტოს მიზანი არის დასაქმების სისტემისა და მექანიზმების შემუშავება და აღნიშნულის მიღწევა შეუძლებელი არის თუ არა კოორდინირებული თანამშრომლობა როგორც ბიზნეს სუბიექტებთან, ასევე საგანმანათლებლო პროვაიდერებთან და სამოქალაქო საზოგადოებასთან. Სწორედ ზემო აღნიშნულმა განაპირობა ის, რომ არაერთი პროექტი დასაქმების სააგენტომ განახორციელა და ახორციელებს სამოქალაქო საზოგადოებასთან ერთობრივად ბიზნეს სუბიექტების მონაწილეობა. ჩვენი ობიექტები წარმოდგენილია საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში. აჭარაში ჩვენთვის შუქურას პროექტი იყო პირველი პროექტი, რომელიც ასეთი წარმატებით დაიწყეთ და წარმატებით ხორციელდება. Წელს ჩვენ მივიღეთ ბათუმის დასაქმების ფორუმში მონაწილეობა, სადაც შევხვდით ხრუმის და კავშირის წარმომადგენლებს, გავასწავლეთ აჭარაჯგუფი და შევთავაზეთ მათი რამოდენიმე თანამშრომლის დასაქმება. ბევრმა კომპანიამ სამწუხაროდ არ იცის, როგორ მუშაობენ სმენის სამქონეები, პრაქტიკაში გამოცდილება არ ქონიათ. Შუქურას შემთხვევაში ფიქრობ ქონდათ გამოცდილება და აიყვანეს ჩვენი ბენეფიციარები და აი მინდა რომ მაგალითი აიღოს სხვა კომპანიებმაც შუქურასგან და დაასაქმოს ჩვენი ბენეფიციარები. ქვეყნებში როგორიც არის საქართველო, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს ყოველდღიურად ექნებათ ბარიერები გადაადგილებასთან დაკავშირებით, განათლების ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით. დასაქმება ეს ერთ-ერთი მსხვილი სფეროა, სადაც ბევრი პრობლემა არის ხილული და როდესაც ჩვენ დასაქმებაზე ვსაუბრობთ, დასაქმების უკან გულისხმობთ ღირსეულ სამუშაო ადგილს. ღირსეული სამუშაო ადგილის შექმნა კი დამსაქმებლის ძალისხმევის გარეშე წარმოუდგენელია. Სწორედ ამიტომ სჭირდებათ დამსაქმებლებს მხარდაჭერა სათანადო ინფორმაციის მოპოვების კუთხით და ყველა კარგი მაგალითი, რომელიც ამ მიმართულებით იქმნება და ყველა წარმატებული პრაქტიკული შემთხვევა არის წინ გადადგმული ნაბიჯი, აი სწორედ ამ სტერეოტიპების მსხვრევისკენ.